навчрат катни спиле. Соко, миори да охра хуши. Გავწმინდოთ სტაფილო და დავჭრათ. დავჭრათ საშუალო ზომებად ბულგარული ციზაკა. პამიდორს გავაცალოთ კანი და დავჭრათ. დავჭრათ ხახვი. გავახუროთ ტაფა და დავასხათ ზეითუნის ზეთი. მოვთუშოთ ნიორი და ხახვი. დავაყაროთ დაჭრილი ქათმის ფილე. როგორც კი ხორცი მზად იქნება, დავაყაროთ სტაფილო. მოვაყაროთ მარილი გემოვნებით. დავეგუთოთ სტაფილოს დარბილებას და დავამატოთ ბულგარული წიწაკა. დავამატოთ კანგაცრილი პამიდორი. დავასხათ წყალი და დავაყაროთ ბრინჯი. დავაყაროთ შავი წიწაკა გემოვნებით. ბოლოს დავამატოთ დაჭრილი სოკო. როგორც კი ბრინჯი მოიხარშება, დავაყაროთ დაჭრილი ოქრახუში. შიგთავსი მზადა. ავიღოთ საცხობი ფორმა და ჩავაფინოთ ფენოვანი ცომის ნაწილი. ჩავასხათ შიგთავსი. გადავაფაროთ დარჩენილი ცომი და გავალამაზოთ. უმელი გავაცხელოთ 180 გრადუსზე. შევდგართ კერძი და ვაცხოთ 45 წუთი. გემრიელად მიიწვიეთ.